თამაშდამოკიდებულება, მასთან დაკავშირებული სირთულეები, პრობლემები, გამოწვევები, დღევანდელი ტენდენციები და კიდევ ბევრი სხვა დეტალი არაერთხელ გავხვდარა ჩვენი განხილვის საგანი. დღეს საუბარს ირაკლი კეკელიასთან, აქტიურ იუთუბერთან გამოგზავნებთ. ირაკლი ახლა Skype-ში გვერთვება და მასთან გვაქვს რამდენიმე კითხვა. მოგესალმებით ირაკლი. მოგესალმებით. პირველ რიგში მინდა დიდი მადლობა გადავუხადოთ თქვენს ტელევიზიას იმისათვის, რომ მომეცა საშუალება მესაუბრა ამ საკმაოდ საინტერესო და რომ დაგვითმეთ დრო. დიდი მადლობა პირიქით თქვენ. როგორც ვიცით, YouTube-ის რამდენიმე არხი გაქვს ირაკლი და პარალელურად თამაშებს ახმოვანებ. თავად როგორ აქვს შეაფასებ მოზარდთა დამოკიდებულებას ონლაინ თამაშების მიმართ? პირველ რიგში ვიტყვი იმას, რომ გააჩნიათ თამაში. თუკი თამაში არ არის შესაბამისი, ასე ვთქვათ, 2017 წლისთვის შესაბამისი გრაფიკა, ბუნებრივია მათი დამოკიდებულება მეტნაკლებად, მაგრამ მაინც ნეგატიურია. ხოლო თუკი თამაში არის თანამედროვე გრაფიკა, ანუ დახვეწილი დიზაინი, დახვეწილი ინფრასტრუქტურა, თუნდაც უშუალოდ თამაში, ბუნებრივია მათი, ასე ვთქვათ, დამოკიდებულება ბევრად უფრო პოზიტიურია. პირველ რიგში, ასე ვთქვათ, განპირობებულია ეს ყველაფერი იმით, რომ იმ თამაშებში, რომლებშიც ბარემ შევეხები უკვე, ასე ვთქვათ, ზერელებ ამ თემას, იმ თამაშებში, რომლებშიც ძალადობის ელემენტები არის გამოყენებული, სისხლის ხვრა, კაცთა კვლა და ასე შემდეგ, ბუნებრივია უფრო მეტი ფული იხარჯება იმ ელემენტარული მიზეზის გათვალისწინებით, რომ მათი გაყიდვების სერიები და მათი ტირაჟულობა ბევრად უფრო მაღალია. ირაკლი, მე რამოდენიმე ხნის უკან შენი გახმოვანებული ერთ-ერთი ვიდეო თამაში ნახე, საკმაოდ ისეთი ძალადობისკენ მიმართული თამაში იყო, მაგრამ შენ თვითონ ქონდა რაღაც ისე პოზიტიურად გახმოვანებული ეს თამაში? ალბათ მსგავსი პოზიტიურად გახმოვანებული ვიდეოები ცუდ ზეგავლენას ბავშვებზე არ მოახდენს, მაგრამ ხომ არსებობს რაღაც YouTube-ზე მსგავსი ვიდეოები, რომელიც ძალადობისკენ არის მიმართული? კი, რა თქმა უნდა, არსებობს. პეთ რაღაცას ვიტყვი, ბარემ უშუალოდ იმ ვიდეო შევეხები. ეს არის Assassin's Creed-ის თამაში, ანუ მკვლელის კრედო ესე ითარგმნება და ნუ თამაში თავარი შინაარსი არის ის, რომ შეუნდა კლა ადამიანები. თუმცა თავარ გმირს უჩნდება შეკითხვები იმის შესახებ, თუ რატომ აკეთებს ის ამას, რატომ ასრულებს იგი და უშოთ ამათული ბრძანებებს. და სწორედ ეს არის ამ თამაშის თავარი განმასხვავებელი პირობა სხვა თამაშებისგან, ის რომ ამ შემთხვევაში თამაშის თავარ გმირს უსწრება შეკითხვები, რატომ აკეთებს იგი ამას და არის თუ არა მისი საქციელი და ქმედება სწორი. ხოლო რაც შეეხება სხვა თამაშებს, არის ძალიან ძალიან დიდი რაოდენობის თამაში, არამხოლოდ ქართულ YouTube-ზე, არამედ უცხოურ YouTube-ზეც, რომლებშიც ძალადობის საკმაოდ დიდი აქტიური მონაკვეთები ჩანს. ხო, მე პირადად აი მაგალითად უფრო პატარა ასაკში ძალიან მიყვარდა და ვიყავი ამ გადაცემული თამაშით, მაგრამ აი ვერაფრით ვერ ამიხსნია დღეს, როცა პატარა ასაკის ბავშვები არიან გადასული ყურებაზე გახმოვანებული თამაშების, ან ყურება უყვართ ვიდრე თამაში. ეს რა ტენდენცია და რასთან გასაერთოდ საქმე? მოდი ამ შემთხვევაში სხვა YouTuber-ებს ასე თქვა ვერ შევეხები, იმიტომ რომ სხვა YouTuber-ები როგორ ხედავენ მაგას ვერ ვიტყვი. საკუთარი გამოცდილებიდან ვიტყვი, ორი არხი მაქვს. ერთ-ერთი არის Minecraft-ის არხი. საკმაოდ ფართო თამაში არის, რომელსაც ძალიან ძალიან დიდი შესაძლებლობა აქვს, სხვათშორის ხაზგაუსვამრო ნაკლებ აგრესიული არის. იგას კასტა კვლა ხდება და არც არაფერი. და აქ აი ამ თამაში მე ვხსნი იმას, თუ როგორ უნდა ამოქმედონ ესა თუ ის მექანიზმი, როგორ უნდა აშენონ ესა თუ ამა თუ იმ ტიპის სახე და შესაბამისად დაინტერესება სწორედ აი ამის გამო არის ბევრად უფრო მაღალი. ხოლო რაც შეეხება Assassin's Creed-ს, ანუ ამ შემთხვევაში Abnormal Tuber-ის არხს, ეს ჩემი რიგით ნომერი მეორე არხია, იმედი მაქვს სახელები არ შემეშლება. მოკლედ აი ამ მეორე არხზე ალბათ მთავარი დაინტერესება იმისა თუ რატომ უყურებენ არის სწორედ გახმოვანება. პირველში ვეტყვი იმას, რომ Assassin's Creed-ის ის თამაში, რომელსაც მე ვიღებ, არის 2007 წელს, თუ არ ვშტები გამოსული, საკმაოდ ძველია. არც გრაფიკა აქვს მას გრანდიოზული და არც რაღაც მსგავსი, უბრალოდ ხალხი იმის გამო სავარაუდოდ, რომ მე მას ვახმოვანებ, თან ვახმოვანებ სხვადასხვა ხმით, უბრალოდ ჩემი ხმით, მაგრამ უცვლი ხმებს, ალბათ აი ამ რაღაცის გამო, ასე ვთქვათ, უყურებენ ესენი აი ამ არხს. ანუ თამაში მოზარდისთვის დღეს, აი ვთქვათ, დღევანდელ გამოწვევებს რომ შევეხოთ, რაც შეიძლება იქცეს გარდა ჩვეულებრივი გართობის საშუალებებს, თუ შეიძლება რომ ამაზე იყოს დამოკიდებული ადამიანი და გეიმერობა რამდენად არის რაღაც თქვა პრობლემა, როგორ ფიქრობ? პრობლემა ნამდვილად არის, ზოგადად გეიმერობა, არამხოლოდ დაუშვათ ის, რომ აგრესიულ თამაშებს თამაშობენ თუ არა აგრესიულს. პირველი მინუსი არის აკადემიური მოსწრება, რომელიც სკოლაში, ნუ ბაღის ბავშვებში ბუნებრივია არა, მაგრამ სკოლაში იკლებს აკადემიური მოსწრება. ნუ რა თქმა უნდა, აქ საუბარი არ მაქვს ყველა ბავშვზე, ეს თამაში ინდივიდუალურად მოქმედებს თითოეულ ინდივიდზე, იმიტომ რომ ყველა ბავშვი განსხვავდება ერთმანეთისგან. შესაბამისად არის რაღაც სტატისტიკა, რომლის მიხედვითაც ჩანს ის, რომ ის ბავშვები, რომლებიც თამაშობენ თამაშს, შედარებით უფრო ნაკლები აკადემიური მოსწრების არის. ირაკლი, საინტერესოა, შენ გეიმერი ხარ და პლუს ამას იუთუბერი, რას ურჩევდი ახალგაზრდა თაობას, რომელიც ეხა იწყებს კომპიუტერული თამაშების ათვისებას და
აი თუ YouTube-ზეც ეხა იყიდებს ფერს, ანუ რა დრო უნდა დაუთფორმათ კომპიუტერს ის რომ რაძე ზეგავლენ არა. როგორ შეიძლება რომ ხოლმე გართობის საშუალება იყოს და ხოლმე პოზიტიური რაღაცები მივიღოთ თამაშებს. ეხლა ალბათ გაეცინებათ ჩემს მშობლებს, რომლებიც სამზარეულოში ზიან. მუნდა ვთქვა, სხვა გზა არა, მოკლედ ძალიან ძალიან დიდი დრო მეაქვს ამ ყველაფერს. პირველ რიგში იმის გამო რომ ვიდეოს მარტო გადაღება არ არის, უნდა დაამონტაჟო ვიდეო, უნდა მოიფიქრო შესაბამისი ჰეშთეგები, გარდა ამისა ფოტო უნდა შექმნა ისეთი რომ ვიდეოს თემატიკა შეესაბამებოდეს და ასე შემდეგ, უნდა შეისწავლოს სხვადასხვა პროგრამები, ეს საკმაოდ რთულია. თუმცა დამწყები იუთუბერებს თუ კი დაუშვათ მათ ეს ჰობი და ეს საქმიანობა მოსწონთ და სურთ ის რომ თავადაც გახდნენ მეტაკლებად პოპულარულები, ვურჩევ იმას რომ არ დანებდნენ, ნუ საბოლოო ჯამში კარგი მიმართულებით მიმართონ საკუთარი იუთუბერობა, საკუთარი პოზიცია, ანუ საკუთარი დამოკიდებულება თამაშების მიმართ. არავითარ შემთხვევაში არ გააპიარონ, არ დაიწყონ იმ რაღაცის, ასე ვთქვათ, გააპიარება, რაც ნეგატიურ დამოკიდებულებას გამოიწვევს შემდეგ მომავალში, ფსიქოლოგიას შეცვლის ადამიანის სხვადასხვა ხარვის გამოიწვევს, აკადემიურ მოწებას დაარღვევს, უძილობას გამოიწვევს გარდა ამისა, მხედველობის პრობლემებს და კიდევ ბევრ სხვა რაღაცას. ირაკლი, როგორც ვიცით, შენ გარდა იუთუბერებისა და გეიმერებისა, ბევრი სხვა კარგი საქმითაც ხარ დაკავებული, აი მაყურებელს რა გავაცნოთ, ირაკლი კეკელია. აი ესეთ მის პორტრეტი მოკლედ. არა მარტო გეიმერი და რა ვთქვათ, აი შენ რაც ახსენე წინა პასუხში რომ არა მარტო გეიმერი ხარ. ციგნების წერით ხარ დაკავებული და ასე შემდეგ. არა, ციგნები, აუდიო ციგნებს ვიწერთ უსინათლოებისთვის. ეს არის ერთ-ერთი სტუდენტური პროგრამა, რომელსაც ჩვენს, ანუ ჩემს თანამეგობრებს სტუდენტებთან ერთად ვახორციელებ. აუდიო ჩანაწერს ვაკეთებ უშუალოდ მე, ამის შემდეგ ვამუშავებ. სულ ცოტა ხნის წინ ვიყავით 202 სკოლაში, სადაც გთხოვეს ის რომ კულინარიული ციგნი ჩაგვეწერა და ერთ-ერთი საგნის, რომელსაც უნივერსიტეტში გავდივარ, ხო, უნივერსიტეტში ვსწავლობ, ეს არის დემოკრატია და მოქალაქეობა, მოკლედ აი ამ საგნის, ასე ვთქვათ, ერთ-ერთი დავალება იყო ანუ არა უსინათლოებისთვის რაღაცის გაკეთება, ან რაიმე სხვა მსგავსი რაღაც გაკეთება, არამედ სამოქალაქო აქტივობაში ჩართვა. და ანუ მოკლედ ჩვენ გადაწყვიტეთ აი ამ რაღაცის გაკეთება პირველ რიგში იმის გამო, რომ მე მაქვს მსგავსი ტიპის გამოცდილება, ჩამიწერია სხვადასხვა აუდიო ჩანაწერი, ვიცი როგორ მიმუშავო ამასთან და ანუ აი ამასთან და შესაბამისად გადაწყვეტეთ რომ გაგვეკეთებინა აი ესეთი აუდიო ციგნები. და ამაში გამოგადგა შენი ის გამოცდილება, რაც გაქვს. კი, კი, ნამდვილად გამომართა. დიდი მადლობა ირაკლი, რომ დიახავ, რა დაასრულეთ. ნუ, დებატებისა და განათლების ინსტიტუტთან ერთად თანამშრომლობ და უბრალოდ მინდა ერთი რაღაცა თქვა, ხაზი მინდა გაუსვა იმას, რომ მშობლის როლი მაშინ, როდესაც ბავშვი თამაშობს ამა თუ იმ თამაშს, საკმაოდ მაღალია, იმიტომ რომ თითოეულ თამაშს აქვს თავის, ასე ვთქვათ, გარეკანზე, ყდაზე დაწერილი ასაკობრივი კატეგორია, რეიტინგი. ხშირ შემთხვევაში ეს არის 18 პლუსი, თუმცა მშობლები ამას არ უყურებენ და ბუნებრივია სწორედ აი ამის გამო არის ის, რომ ჩვენს ქვეყანაში საკმაოდ დიდი და სერიოზული პრობლემა არის თამაშდამოკიდებულება და გარდა ამისა აგრესია თამაშებში. Ну, გარდა ამისა, ურჩევ იმას, რომ ხშირად უყურონ გადაცემა ჰეშტეგს, რადგანაც ამ გადაცემაში უამრავი საჭირო როტო თემა განიხილება. ძალიან დიდი მადლობა, ჩვენ კი ურჩევთ ყველა ახალგაზრდა დამწყებ გეიმერს, რომ ირაკლის მიბაძონდა მთელი თავისი დრო. გეიმერობა სუდი არ არის, რა თქმა უნდა, შეგიძლია დაკავდეთ, მაგრამ ყველა თქვენი რესურსი ამისკენ არ უნდა მიმართოს. წარმატებებს გისურვებთ, ირაკლი, მადლობა რა დაგვიფენდრო. დიდი მადლობა, ირაკლი კეკელია გვერდებოდა. Skype.